საგანგებო თათბირი გაიმართა დღეს ჯანდაცვის სამინისტროში. მინისტრმა დავით სერგენკომ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ხელმძღვანელებს და მენეჯერებს მოუწოდა სამსახურეობრივი მოხმარების მანქანები დაუთმონ ოჯახის ექიმებს, რომლებიც არ არის ჯგუფის ვირუსულ გამოძახებებზე გავლენ. მინისტრის ეს ინიციატივა განპირობებულია სასწრაფო დახმარების გაზრდილი მიმართვიანობით და მიზნად ისახავს სასწრაფოს აღჭურვილი ეკიპაჟების რესურსის მოხმარების გადაუდებელი მდგომარეობის სამართავად. საგანგებო თათბირზე მინისტრმა დაავადებათა კონტროლის ცენტრის თბილისისა და რეგიონული სასწრაფო სამედიცინო დახმარების ხელმძღვანელებისაგან დეტალური ინფორმაცია მოისმინა და შესაბამისი დირექტივები გასცა. მინისტრმა მიმართვიანობის გაზრდის პირობებში სამედიცინო დაწესებულებებს შესაბამისი ზომების მიღებისა და მზაობისაკენ მოუწოდა. და მე ჩამაბარეთ ანგარიში, რა ხდება, რა პრობლემები. ცხელების გამოძახება, რომელიც არის არა რისკ ჯგუფის პაციენტებში. არ უნდა გავიდეს ამაზე სასწრაფო სრულად აღჭურვილი ბრიგადა, არამედ უნდა გავიდეს მსუბუქი მანქანა პატარა, რომელსაც იქნება მარტო ოჯახის ექიმი, რომელსაც შეეძლება კონსულტაციის ჩატარება. თუ ჰოსპიტალიზაცია გახდა საჭირო, ეს შემთხვევაში გამოიძახებს. როგორც თბილისის სასწრაფოს მიმართავთ რეკომენდაციით და ბრძანებით გნებავთ, ასევე რაიონულ სასწრაფოს მენეჯერები ცოტა ხანი ჩამოვიდნენ თავისი მანქანიდან საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ან ტაქსით იარონ, ყველას აქვს საკმარისი ხელფასი ამისთვის და ეს მანქანები გამოიყენეთ იმისათვის, რომ აი ამ ტრიაჟის ამ კატეგორიის გამოძახებებზე გავიდნენ სწორედ ეს მანქანები, სადაც იქნებიან ან სასწრაფოს ცვლაში არ დაკავებული ექიმები, რომელსაც ოვერტაიმს გადაუხდით და ამისთვის მერიამ უნდა რაღაცა მობილიზაცია გააკეთოს, რაც შეეხება რაიონულს, იგივე ლოგიკა გრძელდება აქაც და რაღაც დამატებით რესურსებს მოუძებნით.